საქართველოს დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით თბილისში დილიდან სხვადასხვა ღონისძიება იმართება. პროგრამაში ჩართულია ყველა თაობის წარმომადგენელი. ქართული ფოლკლორული ანსამბლები, სიმფონიური ორკესტრი, პანტომიმისა და მოძრაობის თეატრის წარმომადგენლები, საბავშვო სტუდიები, მხატვრები, ილუზიონისტები და დიზაინერები დილიდან საზეიმო განწყობას უქმნიდნენ თბილისელებს. დასმითი ნაწილი მარჯანიშვილის მოედანზე გამართება. კონცერტში მონაწილეობას ევგენი მიქელაძის სახელობის სიმფონიური ორკესტრი და სოხიშვილების ნაციონალური ბალეტი მიიღებს. გილოცა დამოუკიდებლობის დღეს. ასეთ მხიარულ ნოტზე დაიწყო დილიდან დამოუკიდებლობის დღის აღსანიშნავი ღონისძიებები რუსთაველის გამზირზე. მთელი დღის განმავლობაში მოედანზე წარმოდგენილი იყო თემატური ღონისძიებები, პროგრამები ბავშვებისთვის, ხალხური შემოქმედებისა და ქალაქური სიმღერის კონცერტები. საბავშვო კაცთან 1 საათიანი პროგრამა იმღერა. ჩვენ რეპერტუარიდან შევასრულეთ თითქმის ყველა სიმღერა. ღევანდელ დღეს ვულოცავს სრულიად საქართველოს და ძალიან დიდი პატივია ჩვენთვის თეატრალურ კვარტეტისთვის, რომ გამოვიდეთ და რუსთაველზე მივცეთ სოლო კონცერტი. 9 აპრილის პარკში წელს უკვე მეორედ გამართა ყვავილების ფესტივალი, სადაც დეკორატიული მცენარეების ნერგები, მრავალწლოვანი ყვავილები, აივნებისა და ტერასების გასაფორმებელი მცენარეები 100-მდე კომპანიამ და კერძო კოლექციონერმა წარმოადგინა. ჩემ პირად კოლექციაში წარმოდგენილია ძირითადად ოთახის მცენარეები, რაც შეიძლება ოთახის პირობებში რომ კონდეს და გავზარდო. მოგზანდეთ ყველა გოგოები. ესეთი ლამაზი кайგულები შეგიძლია რა გააკეთოთ და მიიღოთ მონაწილეობა ჩვენ ყვავილის ფესტივალში. მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლის წინ ქართველი დიზაინერების ჩვენებები გამართა. სიმფონიური ორკესტრი უკრავდა ვარდების მოედანზე. აგრეთვე პანტომიმისა და მოძრაობის თეატრის მსახიობებმა წარმოდგენები გამართეს. რესპუბლიკის მოედნიდან, თავისუფლების მოედნამდე და შემდეგ ისე უკან კარნავალით გავიარეთ, ცოტა ვიხმაურეთ, მაგრამ არ შეგვიწუხები არა, პირიქით გავახარეთ, ბედნიერი გავხდეთ ერი. 2012 წლის 26 მაისის თბილისური ღონისძიებების დასკვნითი კონცერტი მარჯანიშვილის მოედანზე გამართება. დაახლოებით 16 ცეკვა შესრულდება, რომელშიც ერთდროულად მონაწილეობას მიიღებენ სუხიშვილები, სუხიშვილების მუსიკალური თანხლები, ანსამბლი და მიქელაძის სახელობის ეროვნული სიმფონიური ორკესტრი. პირველად ხდება საქართველოსში ის, რომ ფოლკლორული ანსამბლისთვის დაუკრავს ცოცხალი ორკესტრი, დირიჟორი იქნება ნიკოლოზ რაჭვერი, ეს გახლავთ თბილისის სიმფონიური ორკესტრი, სუხიშვილების ნაციონალური ბალეტი იქნება დღეს სცენაზე, სპეციალურად ამ დღისთვის, დამოუკიდებლობის დღისთვის შექმნილი პროგრამა იქნება. კონცერტი დაახლოებით საათნახევარი გაგრძელდება და მასში მონაწილეობას ფოლკლორული ანსამბლი ლაშარიც მიიღებს.